ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ მეუფე კალისტრატეს ლოცვა-კურთხევით ეპარქიის სამღვდელოება მიბრძანდა ქუთაისის ხანდაზმულთა პანსიონატში. შესრულდა შვიდგზის ეთიცხება და პანსიონატის კურთხევა. მსახურებას ხანდაზმულებთან ერთად დაესწრნენ მთავრობის წარმომადგენლები. სამღვდელოებას და მოწვეულ სტუმრებს ხანდაზმულებმა გულმხურვალე მადლობა მოახსენეს მობრძანებისათვის.
ვითარმე ცოდვის კაცი თანა შევიდა დადგმა და აზე საგდაქვა უხალს ახა უხალო ზოგი ნაყოფი მიცეგ ლახაკ და უკეთ ვიმე ცილინდა უკე მიოგოციე ქვამას იესუმ დღეს იქნა ცხოვრებასა სამასა რამეთუ ესე რა რამეთუ ესე წამ რამის არს რამეთუ მოვიდა ძე კაცი და მოძიება ცხოვრება წასმე ძულისა მათესა გაწმინდისა სახარებისა საგითხა გავი იდება შენ და უფალო დიდება შენ და მაჟამ საშინა მოწა და ესო და თორმე და მოწაფე და თვისა და მისამათა ხემძიებება ის უთა ზედარაც მინდათარათა და განას მიდემათა და გაკუნერდენ და ყორეთა სენთა და ყორეთა უძლებათა ესე და თორმეტი და წარავლინა ესა ამ სომათა დარქვა ზასათა წარმათასა ნუ მიხვალთა და ქალაქსასა მავიდელთასა ნუ შეხვალთ არამე და მივედი და უფრო ისახო ცვართა მათა წარწმედულთა ისრაელისათა და მირახვიდა და გადაგედი და იყოდით ვითარმე დავახლებულარ სასუბებელიცათა უძურთა გაკუნებდი და მდართა აღადგინებდით კეთროვანთა გასმენდი და ეშმართა განასხმნებდი უსასყიდოდ მიიღები ეს და უსასყიდოდ ისევით რასულისა საშენისა ესა გაწმინდისა სახარებისა საკითხავი იდება შენ და უფალო დიდება შენ მოხედე მაჟამ საშინა მოვიდა იესო სახსა პეტრესა და იხილა სიდიდრიკი მისი დავდომი მკურვალებითა და შეახო ხელსამისა და დაუტევა იგი მკურვალება მან აღდგა და მსახურებდა მან და შერან წუღრა და მოგვარეს მას ეშმაკებულები მრავალი და გავსნა სულები გისიდვიდა და ყოველი რომელი გორდა ცნეულებდნენ განგურნა და დააღესულა თქმულები საეთიან სამათყოლისა რომელს არ თქვა მან უძლებან ჩვენი მიიხვნა და ცნეულებანი ჩვენი იტვირთნა ვითარცა იხილა იესუერი მრავალი გარმოს მისა უბძანაც იახსლა იმ ერ კერძავ და მოუხთა მას ერთი მწიგნობარი და არ თქვა მოძღარ მიგდებდე შენ ვიდრე წაფიდოდე ქვამას იესო ხბელთა ხვრელი უჩნდა პირველდაც ისა და საყობელი ხოლო ძესა კაცეს არა აქვს სადა თავი მიიდრიკოს და სხვამ მოწაბე და მისთაგან არ თქვა მას უფალო მიბრძანე პირველად მისვლა და დაბლოდ მამისა ჩემისა ხოლო იესო ქვამარ შენ მომდევდი მე და აცადე მკვდარნი დაბლოდვის და მკვდართა და აღვიდა იგი ნავსა და მოსდევდეს მას მოწაბენი მისნი ვითარმე მარტივიდა ისმინე წმინდა სახარება მშვიდობა ყოველთა რასულისა საშენისა და ესაგან წმინდისა სახარებისა საკითხავი დიდება შენ და უფალო დიდება შენ და სხვა უხარ ნაიგავი სასაკუთრებელიცათა თა ქართულთა მომეთა აიხნენს ლამპარიტვის ნა გამინდეს მიგებებად სიძისა ხოლო ხუთნი მადგანი ყვენ ბრძელნი ხოლო ხუთნი სულერნი მიიხნეს სულერთა მათანა ზეთი ხოლო ბრძელთა მათ მიიღეს მათანა ზეთი ჭურკერთა მათა ლამპართან მათათანა და დაღავნებასა მას სიძისასა მიერულა ყოველთა და დაიძინეს ხოლო შუაღამეს ოდენ ღავადება იყო ვითარმე გაღა ესერა სიძე მოვარ გამოვედით მიგებებად მისა მაშინ აღსგეს ყოველი ქალწუნი და აღიგმეს ლაპარნი მადნი ხოლო სულერთა მიგი ეწოდებ ზენთა მადნი ესი ჩვენ ზეცისაგან თქვენი სარამკუ ლამპარნი ჩვენი დაშვირთებია მიუგეთ ზენთა მადნა ქვეთნ ქვევერ მაგვეყო ჩვენ და თქვენ არამინ უფრო ისღაც არ ვედით სავაშრო და იყიდე თავისა თქვენისაგ და ვითარცაც არ ვიდეს იგინის კიდრად მოვიდეს მოვიდა სიძე იგი საგამზადებული იგი შევიდეს სიძი სათანა ხორდის ამად და ეხშა კარი შემდგომად მასა მოვიდეს ხვანისა იგი ქარწუნი და ეწოდეს უფალო უფალო გამგიგე ჩვენსა ხოლო მან მიუგო დარქვა მათ ამინ გეთყვი თქვენ არა გისნი თქვენ იღვიძებით უკვე ამ თუ არა ისი დღე იგი დარცა ჟამი ომესა შინაზე კაცისა
მოვიდეს. სიბზნით აღმართენით ისმინეთ წმინდა სახარება მშვიდობა ყოველთა. ასული სასაშენი სატანა. მათესა განწმინდისა სახარებისა საკითხავი. დიდება შენ დაუფალო, დიდება შენ დაუფალო. მოხედენ მას ჯამსაშინა მოვიდა ისო ადგილთა პირველსა და ასნოისათა და ჰაისრად ბეხაცი განერი საზღაურთა მათგან გამოვიდა და ყველად დაიტყო და შემი წყალე მეუფალო ძეო დავითისო ამით ვასპლუ ჩემი ბოლოდა და ეშმაკეულა სხოლო ისო არა მიიგო მას იტყო და მოუხდესა იესოსა მოწაფენი დარქვეს მას განუტევე ესე რომელი ხადესა შევიდგე ჩვე ვამათ ისო არა ვიდრე მე ვალმომნებულ ვარგანა ცხოვართა მათ დაწმენულთა სახსა ისრაელისათა ხოლო იგი მოუფლა თავალით და მას დაიტყო და უბალო შემი წყალი მე ხოლო თავადმა მიმოდა თქვა მას არა კითხლარს მოღებად ორი ჩუთაგან და დაგებად ძახთა ხოლო მან გვაი უბალო რომ თუ ძაღლისა ჩამენ ნაბიჯნებისაგან რომელი გარდა მოცვენ ტავლისაგან და უფალთა მათასა მაშინ მიუგო იესონ და თქვა მას ой деда гацо ни დაასაცმოება იგი შენი მიეყავ შემი და წაგნებოს და განიკურნა სული იგი მის მიერ ჟამთაგან სიურთავით არე მარჩენი და ისინი სამუდას ახალება მშვიდობა ყოველთა სული საცა შენი სანთან ხათისა განწმინდისა სახარებისა საკითხავი შენ დაუფალო დიდება შენ და მოხედენ მას ჯამსაშინა წარმიდგა მიერი ესო იხილა კაცი რომელსაც დაასასაზრისა და მათეოსა სახელი მისი დაარქვა მას მომდები მე და აღსდგა და მისდევდა მას და აიყოჟდა არა იგი ნაკი სახსაშინა დამრავალნი მეძვერენი და ცოდნუმი თანასგეს ინახით იესოს თანა და მოწაფეთა მისთა თანა და ვიდარიხილეს ფარისეველთა მათ ქვეს მოწაფეთა მისთა რაისათვის მეძვერეთა და ცოდნულთა თანა ჩამს მოძვარ თქვენი ხოლო იესო ვითარცა ესმა ესე რკვა მათ არა უსიცოცხალთა მკურნალი არა მეცნეულთა ხოლო თქვენ წავედით და ისავეთ რაი არს წყალობა ნებავს და არამსხვერპლი რამე თუ არა მოედეწოდებათ მართალთა არამე ცოდნულთა სინანულა
ეს როგორც არასოს ისე ჭირდება ერისა და ბერის ერთობა, ერთსულობა. ამ პანსიონის ჭერფაში თვითონ სათნო საქმე აღესრულება. მრავალი მოხუცი მიუსაფარი, მსახკარო ადამიანი, სრულებას მოკლებული აქ სულიერ და ხორციელ მეგრელს პოულობს თქვენთან. რაშიც მეტაკლებად მრავალი ადამიანი მონაწილეობს და თქვენი საზრით როგორ გესახება თითოეულ თქვენთან ეს თანაგზნობა და მონაწილეობა ამ სასიკეთო საქმეში? პირველ რიგში მინდა მადლობა გადავხედო ყველას დღევანდელი ასე მნიშვნელოვანი დღისათვის. დღეს გვემზადებით ქუთაის ხანდაზმულთა პანსიონატში, რომელიც ქართული არის 95 ბენეფიციარზე. დღეს ვართ 86 ხანდაზმული. აქედან დაახლოებით არის 60 ქალბატონი დანარჩენი მამაკაცებისათვის. ბევრი ყავს დავარდნილები, რომელსაც არ შეუძლია გადაადგილება და ესაჭიროება ჩვენი არის ხელით მოვლა, კვება და მაგას დღევანდელი დღე მათთვის განსაკუთრებული მნიშვნელოვანი. თან ახლოვდება ჩვენთვის ქრისტიანებისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული ათხოვნის დღესასწაული. დღეს თქვენი მოგზაურობით კიდევ ერთხელ დიდი მხარდაჭერა სულიერი მიიღეს ჩვენ მოხუცებულებს. ჩატარდა შენობის თლიანად კურთხევა, ასევე ტარდება ზეთიცხება. და ასეთი ბენეფიციარების, რომელსაც გადაადგილება არ შეუძლია და წოტებები არიან, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ერთხელ დღევანდელი აქციისთვის კიდევ ერთხელ და ქუთაის მამულებს ყველას დიდ მადლობას მოვაწერ. ასევე ჰუმანიტარულადაც მოუტანეს მარკოუძილად რაც დაუბრუნდება ჩვენ მოხუცებს და კიდევ ერთხელ დავახსოვრეთ. ეს მართლაც იმდენად მძიმე ხორციელადა და სულიერი საქმე არის, რომ თუ არაა რაღაც ღვთის შეწევნა, მართლაც სულიერი მზაობა თქვენი ამ სიყვარულისთვის, მართლაც ძნელი იქნება, რომ ამ ადამიანებს ვართა ნებისმიერ ზამ შეიძლება უცებ ხორცის გარდაცვალებას. რა თქმა უნდა, ყველაფერი კეთებია. ცალ ადამიანს წარმოვიდა 90 წელს მიტანებული და როცა აქ ახარ ყოველდღურად ხედავდა ესეთ ხშირად ხდება ძალიან რთული ადამიანი. ახალგაზრდა ქალბატონებია მორიგეობაში და ყველასთვის რთული სამსახური, ძალიან რთული სამსახური. და ძალიან საპატიოც არის ძალიან საპასუხო, როცა გაკისრია 95 ადამიანის ბედი, მისი მოვლა, პატრონობა და თავდაპირველი პუნალობაც და ყველა. და კიდევ ერთხელ ვაგერებ როცა რთული ცხოვრება აქვს გავლილი, სამწუხაროდ ჩვენ ხდება მაინც ესეთი ადამიანები, რომელსაც რთული ცხოვრება აქვს გავლილი. რა თქმა უნდა, თავის თავზე ერთხელ კიდე მეტი ჭირდება მას, მეტი ხანდაჭერა და მეტი თანატომა ჭირდება ჩვენგან. თქვენგანაც, ჩვენგანაც და მე ვისურვებდი, რომ ეს დღევანდელი აქცია კიდე ხშირად ყოფილიყოს და თქვენი სტუდია. ჩვენგანაც როგორც თითოეული ქართველისაგან მადლობა თქვენ, რომ აი ესე კეთილშობილად უძღვებით ამ საქმეს და თქვენი ზრუნვა ნამდვილად ეწყობა ამ პანსიონს და გისურვებთ, რომ აი კიდევ და კიდევ უფრო წინწახვიდეთ მატერიალურ თვალსაზრისით სულიერად და ყოველდღე. მე ახლა ახლოვდება და ყველა ქრისტიანს, ყველა ქართველს ბოლოს ამ დღესასწაულს წარმატებას, კახარებას უსურვებ. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღესასწაულს და თანატომისათვის. ჩვენ ვართ ახლა მოხუცთა თავშესაფარში, პანსიონში, სადაც უამრავი მძიმე ბედით და მძიმე ცხოვრებით მაცხოვრები ადამიანი ეს არის და ეგ მოღვაწეობს და ცხოვრობს. ადამიანი სულისგან და ხორცისგან შედგება და რა თქმა უნდა უნდა სულიერი ზრუნვაც და მატერიალურიც და აქ ხდება ერისა და ბერის ერთობა და ერთად ზრუნვა, ერთად გულშემატკივრობა, ერთად მოფერება ამ ადამიანებს და თქვენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი და როგორც ძრომელი ამ პანსიონზე, აი როგორია თქვენი დამოკიდებულება, როგორი უნდა იყოს თვითონ ჩვენთაგან ის ზრუნვა და რაღაც ამ ადამიანების მოშიშვილება გამოხატოს? სოციალური მომსახურების სააგენტო, როგორც მეურვეობის და მზრუნველობის ორგანო, თქმა უნდა მუშაობს ამ ტიპის ხალხთან. და რა თქმა უნდა ძალიან ტკივნეული თემა არის ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან ასე მოხუცებულთან ვიწევს მუშაობა, რომელსაც ჭირდებათ, ნამდვილად ჭირდებათ მზრუნველობა, არა მარტო ამ ფორმით, სხვა ფორმითაც ჭირდებათ მზრუნველობა და ხშირად სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ იმას, რომ დროულად და მაშინვე მოხდეს და გარკვეული დრო ჭირდება იმისთვის, რომ თუნდაც მოხდეს ამ თავშესაფარში და მიიღოს ის პირველადი აუცილებელი საჭიროება, რაც ჩვეულებრივ ადამიანს ჭირდება. ვაქვს სამწუხაროდ ისეთი შემთხვევები, რომელზეც გადაუდებლად მყისიერად ქუჩაში მყოფი მოხუცი ყოლე რომ და თავშესაფარი საერთოდ არც სანათესაო, არც ირგვლივ მყოფი ყოლიათ და აუცილებლად გადაუდებლად ყოფილა საჭირო მისი ასეთ თავშესაფარში განთავსება და ამიტომ მნიშვნელოვანია ზუსტად რომ ასეთი არსებობდეს და რაც უფრო
უფრო მეტი ყურადღება და მეტი ზრუნვა ექნებათ აქ მოყოფ ადამიანებს, თვით უმეტეს მნიშვნელოვანი, რომ ეს ხო არის ხალხი, ვინც თაობა არის, რომელზეც შემდეგ ისევ ჩვენ თაობას მოუწევთ ამ ყველა ეტაპის გავლა და ჩვენ თუ არ ვიზრუნეთ მათზე, თუ არ ვაჩვენეთ ჩვენ შვილებს, როგორ უნდა იზრუნონ მოხუცებზე, მომავალი ისე რაღაც წარმოუდგენელი არის. და რა თქმა უნდა თქვენგან დიდ სულიერ ძალებთან არის ეს მობილიზებასთან არის დაკავშირებული. ყოველთვის ვიყოთ მზადრო დაეხმაროთ ამ ადამიანების ნებისმიერ ნებისმიერ სიტუაციაში. მიუხედავად პრობლემებისა, მიუხედავად თქვენი პირადი ცხოვრებისა, ოჯახისა, როგორ ახერხებთ ამას, რა გაძლევთ ძალას? ყოველდღიურ რეჟიმში ნამდვილად ჩვენ თანამშრომლებს უფრო მეტი რესურსი შეჭდება უწევს, ვიდრე ეს შეგვიძლია სამსახურეობრივად გვაქვს ეს რესურსი. ეს ადამიანურ რესურსზე ვამბობ, უფრო მეტის მუშაობა უწევთ, რომ შედეგამდე მივიდეთ. Ну, რამდენად შედეგი არის ეს კიდე ცალკე საკითხია, მაგრამ მაინც ჩვენ ვთვლით, რომ შედეგია, როცა ადამიანს აქვს თავშესაფარი. ეს არის უშუალო სამსახური, სადაც ღვთის ცნება, რომ იზრუნე მოყვასე, იზრუნე უძურებაში მყოფზე, განსაცდელში მყოფ ადამიანზე, აი ყოველდღიურად გიწევთ ამ ცნებების შესრულება და რა თქმა უნდა, სულიერი თანადგომა უჭირდება ყველა ამ ადამიანს და მადლობა თქვენ, რომლებიც ზრუნავთ. მადლობა ჩვენ თანამშრომლებს პირველ რიგში, იმიტომ რომ უშუალო შეხება მათ აქვს, სოციალურ მუშაკებს აქვს და თითოეულის პირადზე ბევრი რამე გადადის და ნამდვილად გამძლეობა ჭირდება დაუცილებლად ჩვენ თანამშრომლებს, რომ უფრო მეტი და მეტი შეძლოთ. ყველაზე დიდი რაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს სულში უფრო დამბაზებული, ეს არის ნიმეშინის ცნობა და ნიმეშის ცნობა. ყველაზე დიდი მადლი ეს არის, რომ ერინა ბერი ერთობით მოდის, მადლობა ჩვენს ეკლესიას, მადლობა მამა ელიას, ყველას მამებს, რომელიც მოძალენად ჩვენს მომიწვიეს, ხელისუფლების წარმომადგენლები, ერის წარმომადგენლები, ასე ვთქვათ, და ამ ერთობით მიგეშვცემთ წმინდა ზეთისხევის სახით დღეს და ზოგადად იმ ადამიანებს ყველაზე მეტად, ვისაც ეს სჭირდება, ყველა ადამიანს სჭირდება ზოგადად, მაგრამ თავშესაფარი უკვე განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა. ადამიანი მარტო რჩება თავის ფიქრებთან, თავის წარსულთან, წარე რეალობასთან. დიახ, და მე ბედნიერად ვრავს ჩემ თავს, რომ დღეს ახავარ ამ ადამიანებთან ერთად და აუცილებლად ხელისუფლება კიდევ უფრო მეტ ყურადღებას გამოიჩენს, უფრო მეტ ზრუნველობას გამოიჩენს. რა თქმა უნდა, გაფართოებაც ჭირდება თავშესაფარს. რა თქმა უნდა, მეტი ტექნიკური აღჭურვა, მეტი საინტერესო ის არის, რომ დასავლეთში მარტო ეს პასიონია, ესეთი ფართე მასშტაბით, რომელიც ასე არის, ბატონო, და ჩვენ რაღაც მსგავს ვაპირებთ, ჩვენ წყალდუბოში გავაკეთოთ. ახლა არის დამუშავების პროცესში და აუცილებლად იქნება წყალდუბოშიც და ჩვენ ინგლისური ცენტრიც გვაქვს წყალდუბოში, განსაკუთრებით მძიმე არის იქ ჩემთვის ყოფნა, მაგრამ ხშირად დავდივარ ბავშვების, 18 წლამდე ბავშვების ინგლისური ცენტრი გვაქვს და მოგეშვცემთ, მოგყავს საზოგადოებაში სოციალიზაცია ხდება და ასე შემდეგ. აი, ეს არის მთავარი და მე დღეს ვესაუბრე ამა ელიას და მითხრამ ამა ელიამ, რომ წალდუბოში საპირებს ჩამოსვლას, აუცილებლად მოვიწვევთ ინგლისურ ცენტრში, აუცილებლად მოვიწვევთ იქ გიმნაზია გვაქვს ჩვენ სასულიერო, იქაც მომზადდება მამალა და მე ვფიქრობ, რომ ერის და ბერის ერთობა დღეს როგორც უწმინდეს იბრძანებს, ერთსულოვნება ეს ახლა ერთსულოვნება, როგორც უწმინდეს იბრძანებს, აუცილებლად გაიყვანს საქართველოს გადარჩენის გზაზე. იმიტომ რომ ვინც წარსულთან ადგას, ის აწყოთ ვერ გადიქცევა და ვერც მომავლის შვილი იქნება და არც მომავალი იქნება. ეს არის ჩვენი ადამიანები, რომლებიც უკვე იმ ასაკში არიან, რომ ყველაზე მეტად ჭირდებათ მუღეში და მუღერება და ჩვენც უნდა გაიაროთ ეს გზა, ჩვენმა შვილებმაც უნდა გაიაროთ, მათმა შვილებმაც და ეს ჯაჭვი უნდა იყოს ყოველთვის სულში გაერთიანებული საქართველოში. და ისეთი შთაბეჭდილება მრჩება, რომ ადამიანი ხშირად უნდა მოხვიდი აქ, რომ გახსოვდეს, რომ როგორ იტანჯებიან ადამიანები და შენ თვითონ გააძლიერო რომ შენის იმისათვის, რომ მზად იყო ყველაფერს უცხოებაში და მათი ნუგეში, თვითონ შენი თავი ენუგეშო.
და აიცილო შენს თავზე. რა თქმა უნდა. აი ეს წარე ხვედრი რაც ამ ადამიანმა გაიაროს ცხოვრებას და ჩვენს თავმოვლებას ავაცილებთ. რა თქმა უნდა. ამათ კიდე შეძების დაგვარად გეშიცეს და მომგეშოთ და ძალიან კარგია რომ ეს ერიგაბერი ერთად ალოთ ეს არ ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა. ჩვენ ჯეშვარის თავისუფლებას მაშინ მოვიპოვებთ როცა სახარების შემოწმებებს ალბათ ვიპოვით ჩვენ თავში და იქ უნდა ვეძიოთ რა თქმა უნდა. ძლები დაგვარად აღეს. მერე უკვე ის მოგეშიშ ცემა იქ ამ გაჭირვებულების ყურებას ამათთან ერთად ყოფნაც უკვე თავისუფლების ჭეშმარიტების მოძებნაში აუცილებლად დავახმარებ. ეგ ჩვენი მოსვლის თავი მიზანი რა არის? რომ ჯერეთი რომ თქვენ დამისიყვარული და ვალდებულება ჩვენი მოძღვრებისა რომ თქვენაი ადამიანებს ყურადღება მიუძღოთ. მეორე ძალიან დიდი არის რომ თამაში ჩვენი მესაჩები, ჩვენი პატრიარქი, ჩვენი მეუფე კარისადეს მოსაკუთრებით. ჩვენი მოძღვრების სიყვარულით, ჩვენი აი აა დირექტორი იქნება ეკიმის რა თქვენი აი მე პერსონალ რომელიც გივლი თქვენ და გეპერება მათი დიდი სიყვარული არის რომ ჩვენ ამდენ რომ ვიყავით მოსული თქვენ რომ კიდე მოსულიყავით უფრო მეტად თარი როგორც მოცეს ამიტომ ჩვენი ზეთისება ჩავატარეთ ამის კუთხევა შენობის ძალიანა და ჩვენ ვესწრებით რომ თქვენ თუ სულით გამოხატავთ და მაგობა მოცო ძალიან მაგობა გამოხატა ჩვენ მოვალთ ახსარებებ ჩავი პარაკლისებს გადავიდით ნუ ალბათ ამას უფრო შევწე ჩვენ ალბომის შემდეგ პარაკლისებს ვესწრებით ვიცი სულებს ჩვენ კი ვესწრებით რომ ჩვენ ასე თავს გავაკეთებთ რომ ვიც ისურვებთ კიდევაც დაზიერებთ მერე გავაკეთოთ ასეთი რამე ვისაც კითხვა პასუხი და რამე თემებზე ვისაუბროთ არა მარტო რელიგიურ თემაში მაგრამ ისტორიულ მარკეტ შეგვიძლია თქვენ თუ ისურვებთ მე შეგვიძლია ჩვენი აი ისტორიკოსები ფილოლოგები მოიყვანო და რამე საერთოდ პოეზიაზე ხან საქართველოს ისტორიაზე და პოლიტიკაზე არ მეგე უკრაინ რაც ჩვენ სულიერ პროცესებს შეეხება ამიტომ ჩვენი მთავარი მიზანი ეს არის და რატო სახალიბოსაც გვიწერი ასეთ რამე რომ განშე გასამართლებელ დროს როდესაც იქნება სამართალი უფალიო ერთს დააყენებს მარჯვნივ და მეორეს მარცხნივ და მარჯვნივ ყოფს ეტყვისო ავად ვიყავ და მოდი და მომინახულით ესინი ეტყვი როდის უფალო მე შეერ ვიყავ და დამაყო საპროვიშენ ესე იგი ერთი სიტყვით უფალი გვაჩვენებს და გვასავლის თუ რამხელა დიდია ჩემო ხალხო აი ეს ურთიერთ დახმარება იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს დაეხმარო ფიზიკურად შიოდეს მაგრამ და საჭაროს ძალიან დიდია შიოდეს მაგრამ ძალიან დიდია როდესაც სულიერ პრობლემაში დაეხმარები ადამიანს იმიტომ რომ აი მითუმეტეს თქვენ ახლა მესაუბრეთ რომ ძალიან გართულა სიტუაცია სულიერ მხრივ და ძალიან ბევრს გაიგონებ რომ ადამიანი იკლავს თავს რატო იმიტომ რომ აი ათეისტურმა პერიოდმა ხოც როგორც დამპალი ვაში აი არება და მე რეჩანს თავს აი სიდამპლე გამოჩნდა ხო ასე არის რომ აი ამ ათეიზმა აი ეს დიდი ბოროტებაში რომ დღეს მასიურად ხდება ადამიანების თვითკვლელობა ადამიანის გადინება საქართველოსთან ეს ყველაფერი გამოწეულია იმ ათეიზმიდან და იმ კანდუმე ეკლესიიდან ამიტომ აუცილებელი ჩემო ხალხო ჩვენ ერთად გადავიდეთ ერთად სხვა რამის განკითხვა და რამე კი არ გეშური ჩვენ და ეს რატო ხდება ეს ყველაფერი მოიწია ჩვენმა ცოდვით ჩვენმა კანდუმა ღვთისა რატო? იმიტომ რომ წარმოვიდგინეთ ახლა თქვენ აი დედები გზადებით, მამები გზადებით, ხო? შენმა შვილმა რო შენი სახელი არის ეს, არც გვარი, არც შენი მოსმენა, ასე შვილზე ფობული აღიცრდება. და ჩვენ აღერა არის ადამიანებმა არა მარტო მამის და დედის, ანუ ჩვენი წინაპრების საქმეები დავიწყეთ, არამედ ჩვენ დავიწყეთ ღმერთი. ის ღმერთი, რომელსაც მოყვანა დღევანდელი დღეს. ჩვენ დაუშვათ აგერ იმერეთში, ქუთაისში ადამიანს რომელსაც დაუშვებია აგრატი, გელათი, მოწამეთა, ამდოს ადამიანი ხდება ათეისტი. ადამიანი ხდება სხვადასხვა მაგაც კომპენსიებში და განდგომა ხდება ეკლესიისა. ესა ძალიან დიდი ტკივილი თვის მომართებაში და აი ამ განდგომა მიყვანა იმ საუბრო მდგომარეობს რომ დღეს რომ გაიგურებ სად არის შენი მეუღლე, უცხოეთში, უცხოეთში, ოჯახები იშლება. რატო? ეს საწმინდო არ არის. ამიტომ რა შეიძლება ჩვენ ვეცადოთ რომ თქვენი ლოცვა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ერთობლივი ლოცვას კიდევ ერთხელ ხალხო შეუძლია რომ მთები გადააკეთოს. ამიტომ ჩვენს ვიგულეთ რასაც შევძლებთ თქვენს გვაიძულეთ პედაგოგი ამ სამკალიო
თეორია არის მაგრამ მონკალი ცირედი ამიტომ სამკალნა ინოცეთ რათა მეთქო მონკალი მოგიმოდოთ ამიტომ თქვენს ითხოვდით და მოგეცილოთ ჩვენც ვეცდებით რა მოვა და რაც შეგვიძლია ხან ჩვენს გარაღაცას გაიგებდა უფრო მეტად ჩვენ თქვენს განვისწავლით და თქვენს ამეთა გაიგოთ ამიტომ მე პირადად მადლობა სუფთი თქვენს რემონტელ დღისათვის მე მადლობა სუფთი თქვენ დირექციას ყველა წარმომადგენელს და მადლობა ზუფთი თქვენცო აი ესე ბევრმა აი ესე გამიხარდა რომ რამოდენიმე მითხრა მოდი გეხვეწე უნდა გაყვეცო ჩემი ხუთოთ და მადლობა რომ გამოხატეთ ასე ჩვენები და ამიტომ მადლობა სუფთი ჩვენს ხუთათეთ დაინახელ მიტროპოლი მეუფეკალესათეს რომელმაც აი ეს მისია მისი კუთხევით დაწესდა და მეუბნები და ჩაიხუტეთ ერთხელაც ამიტომ ჩვენი დღევანდელი შეხვედრა ასე დამთავრდა დროებით და მე ესე მიწყობთ ერთხელ შემოგირბეთ ჩაგეხუტებით და მე რა დავგებოთ რა რა იქნება შეიძლება ასეთ რამეც გავაკეთოთ ხანდახან არის მე არ ვიცი ახლა როგორ მოხდება ახლა დათო შევეკითხები ახლა მაგი ნუ რამე თუნდაც ვიდეო და იგი კი იქნება რელიგიური რაღაც იქნება კარგი ფილმები ჩვენებად შეიძლება იყოს და რაღაც კიდე თუ თავი ისო დისკუსია თქვა და შეკრა და თქვენც ამ თემებზე ვესაუბროთ კარგი მადლობას მოგახსენებთ და მადლობა თქვენ მადლობა თქვენ ეს კიდე უნდა მომთარიყო რომ მოდიოდა ჩვენთან ჩვენი თვითონ ხელიძე კობალარჩემაშვილსაც უნდა წარმოსვლა იმენ ვერი წარმომადგენლები ხო ბევრი მაგრამ ისეთ სიტუაცია დაეთო ბოდიში მომიხადე ზუსტად აქ ვიყავით ამერიკა ალეკომასაგი რაღაც ახო მე არ ვიცი რამდენი პარლამენტ რაღაც საკითხი და ისეთი ბოდიში გიხდით რომ ვერ მოგივიდოთ შეგვიძლია შეიძლება ხო რაღაც კონსტიტუციის მიღება ხო და ამიტომ აგერ ერთ-ერთი ჩვენი წარმომადგენელი ჩვენი პარტა არის მეთქო ამბროში ჩვენ თავრობას ხელმძღვანელობს ასეთი ისტორია ადამიანები და ჩვენი ერთადერთი და ისიც ჩვენი გადარჩენა ხო ელიზაბეთის გაერთიანება აი ესეთი რო ყველა თქოს მაგათაც როდესაც ახლოს ქვეყანაში მიდიოდნენ ისრაელი ხდება ასეთი რომ ონი და აარონი დაუდგა მოსეს გვერდი გვერდს ანუ მოსე თანასახელზე ქრისტეს და ერთი იყო ეკლესია და მეორე ფილოსოფია და ასე ძლიერ ამალეკებზე ანუ ახალ ქვეყანაში შევიდნენ ასე ამიტომ ეს ერთობა გადაგვარჩენ დღეს როგორც მსოფლიო გოგოს ვერის ძალები ჩემო ხალხო მართლმადიდებლობა ზეიმ საქართველოში ამიტომ ერთადერთი დიდი საუნჯე რაც დავჩენ დღეს არის ეკლესია ჩვენი ეკლესიის სიღრმეში ყველა დიდი ბრილიანტულები რასაც ჩვენი პატრიარქი ქვია რასაც ჩვენი ბერმუხა მეუფეკალესად ქვია რასაც ეს ძენი საზოგადოება ქვია და ამიტომ ყველაზე გასახარებელი ის არის რომ ამას აღსრულება ჭირდება და აღსრულებელი აი ჩვენი თავგადასავლებაა ხელისუფლებია ამიტომ ჩვენი ერთობა ნამდვილად ძალიან დიდია საუცილებელი არის და ჩვენც ამაზეც ვიბედოთ თქვენ თქვენ რომაში არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს ჩვენ ძალიან ცუდი სერი გვაქვს ქართულებს ხანდახან უკვე გამოდივარ და სულ ვაგიდებ ვიღაც ამთავრობას მთავრობა არა ძება ვიძებო ჩვენში მოგამ ჩვენ ასეთ დავთესავთ იმას ვიმეთ ანგე და პირიქით კიდო იმასაც არ უნდა ჯერ წმინდა ცხოვრებაში ასეც არ პირიქით ვებედით ღმერთს ხო გამიმრავლოს ჩვენ დედა ეკლესიაში და ამიტომ ეს ჩვენ საერთ თავრობა და ხელისუფლება თქვენ დირექციაში ისინი ხარდო ფოტოები კეთილი საქმე და ლაბო მადლობა ბიშნელი გერადელი არ გვეთოს დიდი მადლობა ამისთვის ხალხმა დაგვანოთ და გაგაძლიერა ეს ძალიან კარგი როგორ თქვა აქცია თუ რაც არის მინს თქვენ აქ მოგიწვია დირექცია ჩვენმა კალბატონმა ნანამ ეგინმა ვინც მოგიწვია ყველას მადლობას ვუხდით რომ ეგეთი კარგი რამ გაკეთდა დიდი მადლობა ეს ზუსტად ახლა გჭირდება როცა ცოტა უჭირს ჩვენს ეკლესიას რაც ხდება საპატრიარქოსთან დაკავშირებით აი ეგეთი რაღაცები ზუსტად ახლა გჭირდება დიდი მადლობა რომ მოგწამით დიდი მადლობა მოკეთებან აპარატს ეს მოგწამით ძალიან აბა ჩვენი ეკები დაგვიოთ ეს მასი მადლობა ესეთი კარგი მომწამული რაღაც ჭირდება ძალიან ხოლმე და ხმარი და ძალიან ხოლმე საკუთარ შეჭირდება. ძალიან გავაზრდეთ, რა დოსი გავაზრდეთ. ძალიან ხოლმე რომ მოთმინება გქონდეს და გაუძლოთ ყველა